მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ტარო ასეთ თემაზე. როგორი იქნება 2022 წელი არსებული სცენარის მიხედვით? და ეს სცენარი თქვენ ყველამ კარგად იცით, რა სცენარითაც მიდის თქვენი ცხოვრება. Ნახოთ აბა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენზე რეზონირდეს. Arsebuli scenaris mihedit. Ak chanhart tkven rats ititraris rogori situatsia. Rotsa ai eseti gamonatkva mitsaris gakceva gazaciri michvenet da gakcevas gichvenepo. Ragats ai eseti situatsia tkventan rotsa adamiani ari mobilizebuli gesmit ai ragatsa qvelanair zalebs rom igrebs gonebrivs fizikurs finansurs rats ki mas gaachnia rats ki mas daugrovebia tskhovrebis manzilze. Aba vnakhot tkveni gantsdebi ekhla თქვენი განცდები ეხლა ფორტუნა არის თქვენს მხარეს. თქვენ გაქვთ იმედი, რომ თავს დააღწევთ ყველაფერს მშვიდობიანად. Ხართ გაძლიერებული. Აბა ვნახოთ თქვენი პირადი ცხოვრება როგორ ჩანს, პირად საკითხებში. Პირადი საკითხები არის დაფარული რაღაც ინფორმაცია, რაც თქვენ უნდა იცოდეთ, აი ეს დაფარული. Აბა ვნახოთ როგორ ჩანს. Ეს დაფარული ინფორმაცია თქვენს. Აი ნახეთ, რაღაცა მცდელობა გაქვთ. მცდელობა გაქვთ, რომ რაღაც აი ეს საუბარი მაქვს მე პირად საკითხებთან. თქვენ ცდილობთ. Აქ არის 10-იანის კვერთხები. Თქვენ ცდილობთ მთელი ენერგიით, მთელი მონდომებით, რომ აი ეს რაღაც ურთიერთობა შეინარჩუნოთ. Შეიძლება ოჯახიც იყოს, ოჯახის შენარჩუნებისთვის იბრძვით. Შეიძლება კონკრეტული პიროვნება რომ იყოს თქვენთან, ამისთვის ცდილობთ, ამისთვის იბრძვით, გესმით? Რაღაც ეს დაკავშირებულია უფრო გრძნობებთან. Შემდეგ ნახოთ, აი თქვენი მდგომარეობა ჩანს აქ სიტუაცია. Ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ რაღაც სადავეები გაგაჩნიათ, რაღაც გონივრული, რაღაც შორსმჭრეტელური, ფინანსური, აი მობილიზებული ხართ, მაგრამ რაღაც მომენტში შეიძლება აღმოჩნდეთ აი ესეთ ჩიხის მდგომარეობაში. Ჩიხის მდგომარეობაში და ეცით ცოტა არ იყოს ტაძარსაც რატომ აქცევთ ზურგს? ტაძრისკენ რატო ხართ ზურგით შექცეული? Ნუ ხართ ჩემო კარგო, ტაძარს ნუ შეაქცევთ ზურგს. ტაძარი ეს არის გაჭრილი სარკმელი სამყაროში და სამყაროს რომ ზურგში აქცევთ, სამყაროდან ხო გინდათ მადლი? Ხომ გინდათ ის უნივერსალური ენერგიები, რითიც ჩვენ ვსულდგმულობთ, რითიც ჩვენ ვარსებობთ? Ეს არის იგივე მადლი. Და თქვენ რომ ტაძარს ზურგს აქცევთ, ესე იგი სამყაროც ისევე მოიქცევა სარკისებურად, ხო? თქვენ ზურგს აქცევთ, სამყაროც ზურგს შეგაქცევთ. Ამიტომ გირჩევთ, რომ გახსოვდეთ ყოველთვის 10 თეთრიც რომ იშოვოთ, მისთვისაც მადლობა თქვით. სიკეთე წამოვა ვიღაცისგან, მადლობა უთხარით. ყველაფრისთვის მადლიერი იყავით, ყველაფრისთვის. Ამიტომ გთხოვთ ხოლმე მე ყოველი ვიდეოს გაშლის, ყოველი საჯარო გაშლის ბოლოს, რომ მადლიერება გამოხატეთ, გამოხატეთ მადლიერება, რომ სარკისებურად თქვენს მიმართაც იქნება გამოხატული მადლიერება, გესმით? Რასაც თქვენ გააკეთებთ, რასაც თქვენ მოემსახურებით ვიღაცას, გულწრფელი მადლობა გექნებათ, მადლიერება. Შემდეგ აქ ჩანს რაღაცის მიღწევა. Ჩანს მიღწევა, მაგრამ იმ დროში და იმ პერიოდში არა, რა დროშიც მოიაზრება, რა დროშიც უფრო გაწყობთ თქვენ. მოხდება, მაგრამ არა სწრაფად. მიღწევაზე ვამობ, თქვენი ჩანაფიქრის მიღწევაზე. Აბა ვნახოთ კონკრეტული ადამიანის ფიქრი თქვენს მიმართ.
Nachet ta amovida es pirovnebats. Es aris shemdgari pirovneba, seriozuli pirovneba, sakmaut zlieri pirovneba, sheileba moiazrebodis ragatsis khemtsvaneli, ragatsis uprosi, an sheileba ragats sheileba avtoritetits iqos kurdul samqaroshi. Gesmit, es ari nebisper sferoshi adamiani, romelits ari khemtsvaneli. Romelsats qavs adamierebi dakvemdebarebuli. Sakmaut zlieri pirovneba. Am adamienis cărțnobe, biabat cuensmi mart, cărțnobat cuensmi mart, nahot am adamienis cărțnoba. Iti te sugori adamienia. Ai tkveni cărțnoba, magalitat, nahet am ovidam, pirovne basan, dacă au șirebit esetiragața. Tkvens tavazov, tkvens cărțnobas, tkvens zaliangi, oate sa adamieni. Magram es adamieni tavsika webs, tumca esi masar, nișnostru masaru, arhart, kesmit, is ubraut tavsika webs, ragaț, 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 evis gamo, șeleba ambițiuria es pirovneba, șeleba pativ mocvaria es pirovneba, kesmit, ragaț ai tavsi pasebs, ragaț ai aset nairat. Tumca ak jarbobs nahet tsvane peri, tsvane, es simtsvane aris naqopiereba, es simtsvane aris siqvarulis peri da agretve tsis peri, zai emotsiebi, emotsiebis perebi. Vnahot aba ekhla tkveni ertat qopna. Rogor khedavs tkvens ertat qopnas taro, vnahot aba. Nahet rogori situatsia, tkveni didi survilis miukhedava tkven tkven gindat isev am urtiertobashi dabruneba. Magram ragatsis gamo tavs igavebt. Ragatsis gamo, titkoms ragat titkos ragatsa moxta tken shoris, rats ar gaviçqdebat, da agar gindat rom igive gameordes. Agar gindat, magram tan guli gçqdebat am arsebul urtiertobaze, imito ro zalyan bevri rame gaqt gaqet gaqetebuli tken am urtiertobistvis, zalyan bevri rame. Შეიძლება იცით რა გითხრათ ახლავე რომ თქვენ რომ წამოგვიდეთ ამ ურთიერთობიდან ხო შეიძლება თქვენი ადგილი სხვამ დაიკავოს გესმით სხვამ დაიკავოს და მას დარჩება ეს პიროვნება ეს არ არის ცუდი პიროვნება სხვათა შორის მინდა გითხრათ არ არის ცუდი პიროვნება აბა ნახოთ რამდენად გაქვთ შანსი ამ პიროვნების დაბრუნების, რამდენად გაქვთ ამ პიროვნების დაბრუნების შანსი. ახლა რაც შეეხება ამ პიროვნების დაბრუნებას, თქვენ ხართ რო იყვენ ძალიან ჩაციკლული, აი ამ აზრს, რომ თქვენ უნდა დაიბრუნოთ ეს პიროვნება. შეიძლება იყოს დემონურად ხართ შეპყრობილი, რომ არა უნდა დავიბრუნო, არა უნდა დავიბრუნო, არა მის გარეშე არ შემიძლია. აი ფაქტიურად, აი ნახეთ წარმოიდგინეთ, თქვენ ხართ თქვენ ხართ აი ამ დემონური ენერგიების ზეგავლენის ქვეშ. დემონი რა არის ახლა მართლა რქებიანი და კუდიანი კაცი კი არ არის. დემონი არის ყველაფერი ის, რაც ჩვენ გვიმორჩილებს, რასაც ჩვენ თავს ვერ ვაღწევთ. ამ შემთხვევაში დემონი არის აი ეს გრძნობა, რომელიც თქვენზე ბატონობს. თქვენ ვერ აღწევთ თავს ამ პიროვნებას. გინდათ მასთან ურთიერთობა. Nahot perspectiva, ici traris, ეს ადამიანი რაღაცნაირად ამ ეტაპზე ძალიან ისე აგრესიულად და ძალიან ცივად დგას თქვენს მიმართ. Nahet, აი სიტუაცია არის რაღაცნაირად დაძაბული. Მე არ ვიცი ეს რამ დაძაბა ეს სიტუაცია, რატომ არის ესე დაძაბული ეს ადამიანი, რაღაცე წვეტიანი აზრები აქვს, რომ დაურეკავთ შეიძლება გაგითიშოთ კიდევაც, მაგრამ ეს იცით არის ეს არის ჰაერის ჰაერი. Ну, ესე არის აღწერა ტაროში. Воздух воздуха. Ესე იგი რაინდი, ჰაერი, ესა რაინდის ჰაერი, ასე ვთქვათ. Миси აი ეს გაბრაზება ფუჭია. გესმით? აი რაღაცა გაბრაზება და ну არაფრის მომტანი არ არის. Gesmit, arapris mo, es mkholot urevs situatsias. Meti araperi. Situatsiis amrevi adamiania. Aba vnakhot, ra chaakhshobs amas. Tkveni zalyan iseti midgoma, zalyan subuki midgoma, zalyan mkhiaruli midgoma chaakhshobs ai am pirovnebis, ai am agresias, zalyan advilat. Mamagatsebi didi bavshvevit arian, bavshvevit ძალიან ადვილად შეიძლება მათი დაცხრობა, მათი დაწყნარება, მათი დამშვიდება. საჭიროა უბრალოდ რაღაცა მოთმინება, ქალური მიდგომა, ნაზი ქალური მიდგომა. ქალს შეუძლია ეს.
თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ვნახოთ აბა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Იცით რა, თუ არ ჩააჯინდებით, თუ არ ჩააჯინდებით და თუ არ შეაწუხებთ თქვენი ზარებით, მესიჯებით, თქვენ უფრო საინტერესო გახდებით მისთვის. Ეს ადამიანი თქვენ დაგაკვირდებათ, ნახეთ, მოლოდინის რეჟიმშია, რომ უფრო საინტერესო გახდეთ მისთვის. Da, rato gahta, rato mohta es conflicti, icit rato mohta, imitor, uinteresu gahta es urtiertoba mistuis ugue, kesmit, ruca adamieni, rogorc saparelia, iset, kven schovrebaši, mas čirteba su ragac ahali, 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 ragac sa interesu, ragac slaidebi, da ruca es slaidebi amoicureba, ho, mere ugue zurg, zurgi šekce vahteba, ugue am situaciis mimart. Am es adamienic ase chans. Mas ucue am uvida gălși, a ești ești da igive slaidebi, ești da igive sana hobat kentan, da, saciru ucue ragața, tactici șețula, tactici șețula, smogueba, ai es, misi da intereseba, misi uratrebis micceva, ai nahet, misi uratrebat ucue chans, gaguer debatez adamieni, magra minda gitra dacve, rom, adamians am concretul pirovnebas, auks ragața interesi, ფინანსური, ფინანსური ინტერესი აინტერესებს ამ ადამიანს. თქვენგან აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები თქვენკენ, მისი ნაბიჯები თქვენკენ. აქ ჩანს, აბა ეს ალკოჰოლური ზეგავლენის ქვეშ შეიძლება იყოს ადამიანი და ისე გადმოდგას ნაბიჯი. აბა ვნახოთ თქვენი შეხვედრა. Თქვენი შეხვედრა, კი ბატონო, აი ჩქარობს. Ჩქარობს პიროვნება მოდის თქვენკენ, აი ნახეთ, პიროვნება მოდის თქვენკენ, მისი ნაბიჯები ჩანს, ოღონდაც ვფიქრობ, რომ უფრო ალკოჰოლური ზეგავლენის ქვეშ არის, თორე ისე ის არ დააპირებდა ალბათ თქვენთან მოსვლას. Რაღაც აი ესე ჩანს. Შეიძლება მომხმარებელი ალკოჰოლის, ან რაღაც მოსაწევის. Misi nabijebi chans, misi nabijebi da, akve gamoșta, misi interesit, isev da isev, finansuri interesi. Modit vnahot ehla randenat, mnishnolovani aiz adamienit kventvis. Randenat mnishnolovani aiz adamienit kventvis. Minda gitratro suga carari mnishnolovani aiz adamienit kventvis. Metic, metic, tut kven gaușot am adamians, tkveni cxovre bidan, da tu monahal cxvas, tkven upro mogebuli ikne bid. Ai nahet, upro mogebuli iknebit. Am adamians, tkven tsxovrebashi shemoaqs kholot usiamoneba, kholot nerviuloba. Da tkven khart am pirovnebaze damokidebuli, gesmit, damokidebuli khart tkven am pirovnebaze, mogret sheqarebuli khart, ai rogorts mamakats. Mamakatsis ragas ai im pironis motkhovnileba gaut. Motkhovnileba, tore sva tskhom ari kho, magram ai konkretulat im pironebis motkhovnileba gaut. Ехла მე მაინტერესებს როგორ რამდენად მოსწონს დაროს თქვენი ურთიერთობა და აი აქ შეიძლება ჯეინ ოსტინიც დავიხმარო ჯეინ ოსტინი ჩვენი ჯეინ ოსტინი დავიხმაროთ ეს არის შეყვარებულების ტარო და ძალიან კარგად აღწერს შეყვარებულების მდგომარეობას სულიერ მდგომარეობას აბა ვნახოთ თქვენი თქვენი ურთიერთობა, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ჯეინ ოსტინის ტარო. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ჯეინ ოსტინის ტარო. აი ნახეთ, აქ ამოვიდა მამაკაცი სიცრუე. Მამაკაცი რომელიც იტყუება, მამაკაცი რომელიც არ არის გულწრფელი. Კიდევ გეუბნებით, რომ არ დაპროგრამდეთ ახლა ამ ინფორმაციით, ეს ყველაზე არ რეზონირდება, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცა მიხვდება, ვიღაცას ენიშნება ეს სიტუაცია, არაფერი სანერვიულო არ არის, კიდევ გეუბნებით, რამდენადაც ყველაზე არ რეზონირდება, ყველას არ ეხება ეს ინფორმაცია. Აბა ვნახოთ, ესე იგი ამოვიდა აქ ცრუ მამაკაცი, რომელიც ორპირობს რაღაცას, თამაშობს, ხო? Თამაშობს. Aba vnahot, tkveni grznobebi mis mimart, tkveni grznobebi mis mimart aris ai aseti, ikats gamochta im daroshi, da tkveni urtiertobis perspektiva, tkveni urtiertobis gagzelebis perspektiva, ragatsa periodi isev gagzeldeba, es ikneba zalien iseti utolva, shvidianis kvertkhebi chans ak,
Olvada, iti trogori, ai ac chance la cât zălin seti romantiuri, șefedra zălin seti tabu damxvevi. Dar ras mogitant es. Ეს მოგიტანთ, ნუ დიდ სიხარულს მოგიტანთ, ეს არის ტუზის თასი. მაგრამ მიღმა ამის ამ ურთიერთობის მიღმა ჩანს მამაკაცი. მაგრამ აი ახლა ეს ვინ ამოვიდა? ეს ნამდვილად არ არის ის. ეს აბა რა გრძნობა? აქ ვიღაც ახალი მამაკაცი ამოდის თქვენ ცხოვრებაში. Შვენიერი ნახეთ, შვიდიანი თასები. Ახალი პიროვნება გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში. Მინდა გითხრათ, ცრუ მამაკაცი გადის თქვენი ცხოვრებიდან და შემოდის შემდგარი პიროვნება, რომელიც არ იტყუება და თქვენი ისიც იწყება, რა ქვია, ილუზიები კი ნატრა. Რომ ნეტა ამ პიროვნებამ წაგიყვანოთ ცოლად, ამ პიროვნებაზე დაქორწინდეთ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან კარგი პიროვნება, ძალიან კარგი. აბა ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა ამ პიროვნებაზე თქვენი დაქორწინების. ეს არის მეტად ინტელექტუალური ურთიერთობა, ორიანის კვერთხები, ეს არის ფიქრის ხასიათების, როგორ გითხრათ, გრძნობების გაცვლა გამოცვლის. Გესმით, რაღაც ისეთი ურთიერთობა ძალიან მაღალ დონეზე და თქვენი ფიქრები, რომ რაც უფრო ღმათ იცნობთ ამ ადამიანს, უფრო განცდებში ხართ, რომ გინდათ, რომ ეს ადამიანი იყოს თქვენი მეორე ნახევარი. ხო ხვდებით, ესე იგი, რამხელა გზა გამოვიარეთ, ნახეთ, რამხელა ინფორმაცია წავიკითხე. ესე იგი, უღირს მამაკაცზე ფიქრობთ და გამოსცა თქვენ ცხოვრებაში აი ასეთი შესანიშნავი პიროვნება და თქვენი განცდები, რომ გინდათ, რომ აი ამ პიროვნებაზე მოხდეს თქვენი დაქორწინება და ოჯახება. ნახოთ ეხლა პერსპექტივა. აი აქ ჩანს სისავსე, ჰარმონიზაცია თქვენი, ჰარმონიზირება და ცოტა არ იყოს ხიბლში ვარდებით და თავბრუ დამხვევია ეს ყველაფერი სიყვარული. Და ნახოთ, კიდე რა ხდება. ოთხიანის კვერთხები, ა ბატონო, ოთხიანის კვერთხები, ეს ნიშნავს უკვე გამარჯვება, სულიერი ემოციური გამარჯვება. Ну, რასთან დაკავშირებით? Ამასთან დაკავშირებით. Ეს არის გამარჯვების მიღწევა, რის რაშიც გინდოდათ. Ანუ ამ ადამიანთან ურთიერთობის განმტკიცება, ხო? Აი ესე გინდოდათ თქვენ. Ну, აი ესეთი იყო ეს ინფორმაცია ერთ ვარიანტად. მოდით ეხლა ერთადერთ არგანს ამოვიღებ და როგორი იქნება თქვენთვის მთელი წელი. როგორი იქნება თქვენი წელი? აი ნახეთ. თქვენ ჩანხართ აქ როგორც მაგიური ქალბატონი, რომელსაც მუჩში უჭირავს მთელი წლის სიტუაციები, პერსპექტივები. თქვენ ჭკუაზე, თქვენ ხართ იმპერატრიცა. თქვენ ჭკუაზე ატრიალებთ ყველაფერს, გესმით? ძალიან ძლიერი არკანია ეს. აი ესეთი იყო შემოკარგებო ეს ინფორმაცია და ვისაუბრეთ, ესე იგი, რა სიტუაციები მოდის თქვენკენ, როგორი იქნება მთელი წელი თქვენ ცხოვრებაში. თქვენთვის გაიშალა ჯეინ ოსტინის ტარო და ტარო რაიდერი. Ძალიან საინტერესო ინფორმაცია იყო, მინდა გითხრათ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. დაალაიქეთ ვიდეო. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, თქვენთვის გაიშლება ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ამ შეკითხვებზე პასუხს მიიღეთ და თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული ამ პასუხებით, ამ ინფორმაციით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, ბედნიერება და ყველაფერი ისე ყოფილიყოს, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.